აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი ერთვება კამპანიაში ავიცრათ ერთმანეთისთვის. ჩვენ მივიღეთ გამოწვევა თეატრალური უნივერსიტეტისგან და გვინდა გამოვიწვიოთ ზუგდიდის უნივერსიტეტი. Пандемия спиробებში ერთადერთი საშუალება, რაც კაცობრიობას გაგვაჩნია, არის ვაქცინაცია და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების თითოეული წევრი, განსაკუთრებით სტუდენტები, ჩავერთოთ კამპანიაში და მაქსიმალურად მივაწოდოთ ადამიანებს ინფორმაცია თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ვაქცინაცია. ამიტომ ავიცრათ ერთმანეთისთვის, დავიცვათ საკუთარი და გარშემოყოფების სიცოცხლე და დაუბრუნდეთ ცხოვრების ჩვეულ რიტმს. ვაქცინაცია არის ერთადერთი გამოსავალი პანდემიის სამბრძოლაში. Да თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა ავიცრათ და ვიზრუნოთ ერთმანეთზე. საქართველოს სტუდენტებს ყოველთვის ოდითგანვე დიდი როლი ეჭირათ ახალი აზრის გავრცელებაში, როგორც საზოგადოებრივ, ასევე სოციალურ და პოლიტიკურ ჭრილშიც კი. სწორედ აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ ჩვენ სტუდენტური მოძრაობები, არა მარტო ჩვენი უნივერსიტეტის, არამედ ყველა უნივერსიტეტის იყოს აქტიურად ჩართული ვაქცინაციის კამპანიაში, რათა დავიცოთ ერთმანეთის უსაფრთხოება, ერთმანეთის ჯანმრთელობა და მოუფრთხილდეთ ერთმანეთს. აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტებისა და ადმინისტრაციული პერსონალის 70%-ზე მეტი სრულად ვაქცინირებულია. ჩვენი უნივერსიტეტი სიამოვნებით ჩაერთო ამ კამპანიაში და მოუწოდებს საზოგადოებას აიცრას და დაიცას როგორც საკუთარი, ასევე მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა.